გამავიწყდა და ავირიე როგორ მოგესალმებით. დაბძანით როგორ ბძანდებით ბატონ შალვა. როგორ გიკითხოთ? მადლობა დიდი რომ დაგთანხმდით ინტერვიუზე. მე ძალიან მაინტერესებს დღეს თქვენთან ინტერვიუ, იმიტომ რომ თქვენ იყავით რეალურად დაბძანით ბატონ შალვა, ის ადამიანი, ის პოლიტიკოსი, რომელმაც საკუთარი ნებით უფრო ადრე თქვით უარი იმ მოლაპარაკების მაგიდაზე მჯდარი, მაგიდასთან მჯდარი იყავი და მიიღოთ ამ მოლაპარაკებებში მონაწილეობა, რომელიც საბოლოო დასრულდა შეთანხმებით, მედიატორების შუამავლობით ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის. როგორც ქეთოდა პოტეშია, ეს იყო პეტერბურგში, ეს იყო 17 მარტს და 17 მარტს ხდებოდა ზუსტად ის, რაც ახლა ვნახეთ. ხელმოწერის ეს მთელი ცერემონიალები და გარიგება ხდებოდა 17 მარტს და იმ დემარშმა, რომელიც მე განვახორციელე თქვენმა მონამორჩილმა, ეს შეაჩერა ერთი თვით, გადმოდო აქეთ და ცოტა გაუმჯობესა ის დოკუმენტი, რადგანაც აი 17 მარტს ახალ არჩევნებზე საუბარი საერთოდ არ იყო. პატიმრების განთავისუფლებაზე საუბარი საერთოდ არ იყო. ეწერა გაურკვეველი ფრაზები საარჩევნო რეფორმის, სასამართლო რეფორმის და იმის თაობაზე, რომ აღიარებს ოპოზიცია საპარლამენტო არჩევნების შედეგებს და თანხდება, რომ იმუშაოს პარლამენტში. გარკვეულწილად ერთი თვე კიდევ აი ამ დემარშს მოხვა იმისათვის, რომ რაღაცა კომპრომისები გაეკეთებიათ, მაგრამ თვითონ მომხდარი ფაქტი ნიშნავს ძალიან ცუდ რამეს იმ გაგებით, რომ ჩვენ კურსი ქონდა აღებული ახალი საპარლამენტო არჩევნებისაგან, პოლიტიკური პატიმრების უპირობოდ გამოშვებისაგან და ეს ყველაფერი დამოხრუჭდა და ახლობით მომხდარა. იცით, აი ტრაპიზონში ხო შეიძლება ჩავიდეთ ბათუმიდან, მაგრამ შეიძლება წავიდეთ ჩინეთით, გადავლახოთ წყნარი ოკეანე, ამერიკის კონტინენტი, ევროპა და იქიდან მოვადგეთ. აი დაახლოებით ტრაპიზონის გზა აირჩია ოპოზიციამ, ვინც ხელი მოაწერა დოკუმენტს, რომელსაც სამწუხაროდ მე დავარქმევდი მოღალატეობრივ დოკუმენტს. თქვენ ფიქრობთ, რომ მოღალატეები არიან, ვინც ხელი მოაწერა დოკუმენტს? არა, მოღალატეები კი არ არიან, ვინც მათ ხმა მისცა არჩევნებში, ის ამომრჩეველია საქართველოს არაკეთილ მოსურნე. სხვანაირად როგორ შეიძლება ახსნათ? ოცნებას? არა, არა, ოცნებას ვინც ხმა მისცა, იმას ალბათ მთელი ცხოვრება ღმერთთან ექნება. სხვა ოპოზიციურ პარტიებზე საუბრობთ, ვინც ხელი მოაწერა? ვინც ოცნება აირჩია, მას მთელი ცხოვრება ექნება ღმერთთან ბოდიში მოსახ და ერთთან, რომ ეს უბედურება მოუწია ქვეყანას. მაგრამ ვინც აირჩია, მაგალითად ბანკირები პარლამენტში, ძალიან კარგი ხალხი, ჩვენ შევეგუოთ, შევიჩუოთ ერთმანეთს, მაგრამ ისინი ბანკირებია? მე ეთერში ვთქვი და ამიტომ გავიმეორე, მე მივეცი ხმა ლელოს. მე ხო ძალიან შეცდით, ღმერთთან ბოდიში მაქვს. აი ჩვენ რო გვაძლევდით ხმას, მაშინ ეყავით სწორი. სულაც არა ვფიქრობ, იმიტომ რომ მე არ ვიყავი ბანკირებში პარლამენტში. აი იმათ მიაღწიეთ, აი ამ შედეგს თამაშ შედეგი ქვია. ვინც აირჩიეთ ნარკოლობისტები გირჩი, რომლებიც ახლა ფიქრობენ პარლამენტში სად გააბოლონ, უფრო კარგადა ჩაკაიგდნენ. აი იმათ არ გიყვართ სამშობლო. ვინც აირჩიეთ შუბლზე უშიშროების ნომერი რო აწერია ელისაშვილს და იმის საძმაკაცოს, აი ისინი პარლამენტში. და საერთოდ მეგობრებო, სანამ არ აირჩიეთ ლეიბორისტულ პარტიას ხელისუფლებაში, მანამდე იქნებით ასეთი გეოპოლიტიკური მათხოვრები და მსხვერპლნი აი ამ გარიგებებისა შიგნით თუ გარეთ. ეხლა მე მინდა პირდაპირ განვაცხადო თქვენი ეთერი საშუალებით, რომ ამ ანტიქართულ გარიგებას ხელმძღვანელობდა სპეცოპერაციას ბიძინევენიშვილის გადასარჩენად, ხელმძღვანელობდა არც მეტი არც ნაკლები ამერიკის შეერთებული შტატების ტრამპის მიერ დანიშნული ელჩი, ქალბატონი კელი დეგნანი, რომელიც დაინიშნა აქ ელჩად დანიშნვამდეც კი ივანიშვილთან შეთანხმებით. მოგეხსენება, ტრამპი პრეზიდენტი გახდა სწორედ პუტინის ფულებით, ეხლა ამაზე ამერიკაში აღარეჭობს არავინ და გარიგება დაიდო ამაში, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ის არ ჩაერეოდა და პუტინს მისცემდა მოქმედების საშუალებას და სწორედ ტრამპის მოღვაწეობის დროს გადაიღობა ქართლი და მოხდა ისე, რომ საქართველოს მთავრობა ხოცავდნენ, ტატუნაშვილებს გულს უღებდნენ, 82-ას იქ ადგილზე ხვრეტავდნენ, ხმას არ იღებდა და გაეროში ერთ საჩივე რა შეიტანა და ერთხელ არ მოითხოვა უშრობის საბჭოს ხდომის მოწვევა, ვინაიდან აი გეოპოლიტიკური შეთქმულების მსხვერპლი გავხდით კვლავ დიდ სახელმწიფოებს შორის. ყოველ შემთხვევაში ბაიდენის მოსვლამ გარდაქმნა, გარდატეხა სიტუაცია, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოესწრო ახალი ადმინისტრაციის ფორმირება ბოლომდე. სახელმწიფო დეპარტამენტში კვლავ დარჩა ის უზბეკების სიძე ბატონი კენტი, რომელიც ასევე კუდია კუშნერის და ტრამპის და ნულანდის დამტკიცება და სახელმწიფო მდივნის მოადგილების დამტკიცება დღემდე ჭიანურდება და ეს ქალბატონი ელჩი არის სწორედ მათი წარმომადგენელი, ახმოვნებს მათ ასს და სწორედ ჩვენ ვკრეფავთ დღეს პუტინ-ტრამპის გარიგების შედეგებს. ხრობთ რომ ეს შეთანხმება ბატონო
შალვა ივანიშვილის გადასარჩენის შეთანხმება და ამას ვერ მიხვდა ოპოზიციის ნაწილი, ვინც ხელი მოაწერა. აი, დამანახეთ გეთაყვა რა გამოსავალი არსებობდა სხვა ქვეყანა უმძიმეს პოლიტიკურ კრიზისში. აი, რაიმე რეალური გამოსავალი თუ არსებობდა, ვიდექით თუ არა ჩვენ საფრთხის წინაშე, რომ დავკარგავდი დასავლეთის მხარდაჭერას, როგორც პოლიტიკურ მხარდაჭერას, ისე ფინანსურ მხარდაჭერას, და რომ ქვეყანა მართლა ოკუპანტის პირისპირ დარჩებოდა მარტო. ხო, ამით იხსნის ბევრი საკუთარ ხელმოწერას. ჩვენ ეს დემაგოგია, ინგა, ეს სახსნარი დემაგოგია მათი მხრიდან. ჩვენ მიყვანილი ქონდა საქმე წკიპზე, საჭირო იყო კიდევ ერთი თვე თვენახევარი ნერვების ომის მოგება და ივანიშვილი უკვე დადგებოდა სანქციების საფრთხის წინაშე და ის შეშინებული, რა თქმა უნდა, 24 საათში დანიშნავდა ახალ არჩევნებს და გამოუშვებდა პოლიტიკურ პატიმრებს. პლუს ამას ამ თვის ბოლოს მოგეხსენებათ, თბილისში ჩამოდიოდნენ ევროკავშირის 5 საგარეო საქმეთა მინისტრი, წამყვანი საგარეო საქმეთა მინისტრები, მათ შორის საფრანგეთის, მათ შორის ლიტვის, იყო საუბარი კულუარებში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ენტონი ბლინკენის ჩამოსვლაზე და ეს იქნებოდა უკვე ფინალი. აი ამ ყველაფერს დაასწრეს მოღალატეობრივი ხელმოწერით, ვიმეორებ, რომელსაც ხელმძღვანელობდა ქალბატონი კელი დეგნანი. რატომ დაასწრეს? აი, მითხარით თქვენ, რატომ მეცით, მე გითხარით, აი, გულწრფელად გითხარით, როგორ წესი მე ეთერში თავს ვიკავებ ხოლმე ხა თქვა და უშოთ ჩემი პოლიტიკური ხმა, ჩემი ხმა, რომელი პოლიტიკური პარტიისთვის შეიძლება მემეტებოდეს, მაგრამ აი მე როგორც ერთი ამომჩეველი ბატონო შავა და თქვენ იცით, რომ მე ძალიან გულწრფელი ვარ ხოლმე ასეთი ინტერვიუებში. დიდი მადლობა. მე მინდო და რომ ჩემი არჩეული პოლიტიკური ძალა კუჩა-კუჩა კი არ მეძებნა, არამედ ის მჯდარიყო პარლამენტში, იმიტომ რომ მე ვარ ჟურნალისტი, რომელიც ძალიან მძიმე გზას გადის საკუთარ გუნთან ერთად, ტელევიზიას გულისხმობ აი ამ რეალობაში და მე მჭირდებოდა რომ ჩემი ხმა ვიღაცას იყოს. ხო, ინგა, ახლა იჯდებიან პარლამენტში ის 4 ნელოს წარმომადგენელი თქვენი არჩეული და იდებიან ვითარცა მკუდუარნი, როგორც თამარის ისტორიკოსი ამბობს. არაფერი არ იქნება, როგორც დანარჩენი მკუდუარების ხედან იქ. თუ არ იქნა გადანგრეული რეჟიმი, ბიძინა ივანიშვილის დანაშაულებრივი რეჟიმი, რომელიც არის დაუნდობელი, სასტიკი, შეუბრალებელი, ხო ხედავთ, ერთ კომპრომისს არ აკეთებს. ერთ კომპრომისს, რომ ეს პრეცედენტი არ გაუქმდეს. არაფერი არ დაუქმდეს. მე პრინციპში ამაზე შევთანხმდი. სხვათაშორის, რომ არ გაგვეკეთებინე ეს საერთო ოპოზიციური ფორმატი, ჩვენ ეს ხუთი თვე, არამარტო აი ამ შედეგებთან ვერ მივიდოდით, ბოლოს-ბოლოს აღიარეს ხომ დოკუმენტში, რომ ახალი არჩევნები ჩასატარებელი, მართალია მიაბეს იმ გაურკვეველ ადგილობრივ არჩევნებზე სხვადასხვა, მაგრამ აღიარეს პოლიტიკა რომელიცაც ხო? აი ეს ვარ გაიკეთებინა. არამარტო ამ რა თქმა უნდა, ამ აღიარებამდე მივიდოდით. არამედ დაიჭერდნენ პოლიტიკური და მათ შორის დაიჭერდნენ ხაზარაძეს, დაიჭერდნენ ჯაფარიძეს, ძალა საპატიო. შეიძლება ფიქრობ. რასამბობ, ოპოზიციური ფრონტი შეიძლება, აბა, კოკროშებს გამოუშვებდნენ თქვენ გონია და უგულავას გამოუშვებდნენ ციხიდან, რო არ ყოფილიყო ოპოზიციური ფრონტი. აი ამიტომ ეს ისტორიული კაპიტალი, ეს ისტორიული მიღწევა უნდა მიგვეყანა ბოლომდე და ბოლომდე მიყვანა ნიშნავდა იმას, რომ ერთი თვე თვენახევარი ნერვების ომის მოგება ნიშნავდა ახალ არჩევნებს პოლიტიკური პარტიების გამო. ვერ გაუძლეს ნერვები არეყო. არამარტო ვერ გაუძლეს, თავიდანვე განწყობარიყო. ეხლა ამასაც პირველად გეტყვით თქვენს ეთერში, იმიტომ რომ თქვენთან საოცარი გულახდელობის ატმოსფეროა. მადლობა, მეც იგივე მჭირს ხოლმე. ჯერ კიდევ რუსთავიორის დროიდან. პირველივე რაუნდიდან აი კოლეგები ხელით მეჭირა. რო არ ჩაბარებოდნენ კელი დეგნას. ზად იყვნენ რომ დაქახებოდნენ ყველა პირო. ზად იყვნენ, უკვე აი საფთხოველა ვიყავი მოლაპარაკებებზე, ყველა მიყურებდა ძალიან დიდი ეჭვით, იმიტომ რომ როგორც კი წავიდოდა საუბარი იმაზე, რომ აი შედით პარლამენტში და სასამართლო რეფორმას ჩავატარებთ, იმ წუთში ვდგებოდი და რაიმე იმისთანაც ვამბობდი, რომ მე ჩაიშლებოდა ეს გეგმები და საბოლოო ჯამში იქამდე მივიდა საქმე, რომ რამდენიმე შეხვედრიდან გამომტოვეს და ისე დაწერეს უჩემოდ დოკუმენტი და პოსფაქტუმ დამახვედრეს. ნუ რა თქმა უნდა, ამაზე ახლა არ ამიტეხი არაფერი, მაგრამ როცა დავინახე რომ უკვე ამის ხელმოწერის საფრთხე რეალური იყო 17 მარტს, ეს დემარში გავაკეთე, რამაც ვიმეორებ, ჩააგდო ეს გეგმა. რა შეიძლება მათი ხელმოწერის და შეცვლის? არამარტო თვითონ მაპატი ინგა გავაკეთე ამას, არამარტო ვთქვათ იმ საერთო მოლაპარაკების ფორმატში, ანუ სურვილი ქონდა შესვლის, ვინც ახლა მოაწერა ხელი. პირველივე რაუნდიდან ერთ სული ქონდა შევარდენილიყო პარლამენტში.
ეჭვარ შეგეპაროთ თქვენ. იმიტომ რომ ხაზარაძე ჯაფარიძე თავისი საბანკო ამბები და თავისი ისინი აინტერესებს, ბუნებრივია ვერ გამოთქვნებს, ესენი პოლიტიკოსებად არ დაბადებულან. იმ გირც აინტერესებს, სად უფრო გააბოლოს კარგად და მე რა იმუნიტეტის მარიხუანა დათესოს და ის ნიკას ორჯერ მოუხსნეს, პოლიტიკური სასამართლო მოუწეს პარლამენტში და თუ მოუნდება ეხლა ხაზარაძესაც ისევე მოუხსნიან იმუნიტეტს, არა ვერ მოუხსნიან, ვერ მოუხსნიან, იმიტომ რომ გარანტორად ზის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი და ევროკავშირი. ეხლა ასეულად მოუხსნა ამ ხელს შეკრულებაზე მოწერის შემდეგ ეგრეგრე არდება. და რატომ მოაწერეს ხელი? მე რა იყო საცალკე საუბრებიც, მე რაც გაგძელდა ჩემთვის აღარ დაურეკიათ და მივხვდები ჩემთან აზრი არ ქონდა ელჩებს. საცალკე საუბრები, ანუ შესაბმელი საუბრები, რაღა იქნება ხელი მოაწეროთ, პარლამენტში შეხვიდეთ. მე პირდაპირ ვუთხარი ახლა, მე არ დაგიმალავთ და მოიტანა საჭიროებამ და იმიტომ ამბობ ამ ინფორმაციასაც სწორედ ნამდვილად არ ვიტყოდე. პირდაპირ განრუცხადე ელჩებს, რომ ძალიან მინდა რომ მათ ვასიამოვნო. და ძალიან მინდა რომ მათ ჩემზე კარგი შთაბეჭდილება ქონდეს. მართლა მინდა. ეს რა არ მინდოდეს, უნდა იყოს სულელი, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ეს არის ძალიან მაღალი დონე. შეიძლება მთელი სენატი იყოს შენი ძმაკაცი და კონგრესი, მაგრამ ელჩი სიტყვა გადამწყვეტი. მას შეუძლია პირდაპირ დაურეკოს ამერიკის პრეზიდენტს, პირდაპირ სატელეფონო კავშირი აქვს. ვის არ უნდა რომ კარგად კაითვალი გიყურებდეს ელჩი. მაგრამ მე ვუთხარი ეს რომ ეხებოდეს მე ამ ვიწრო პარტიული საკითხი იყოს. რა თქმა უნდა შევეცდებოდი რომ თქვენი ძალიან კარგი განწყობა დაემსახურებინა. მაგრამ ეს ჩემი ქვეყნის, ჩემი ერის ინტერესებს მომავალს უკავშირდება და ამიტომ მირჩევნია თქვენ გზულდეთ, მაგრამ ჩემი ერის ჩახერგილგზა გაიხსნას მომავლისაკენ. აი ეს იყო ჩემი საუბარი. შეგიძლიათ მითხრათ სხვა რა გამოსავალი? სხვანაირად არც მოიწევა. სხვა რა გამოსავალი? ხო, მე მიყვის კიდევაც ამას რომ ამბობ იქ სოციალურ ქსელებში მადლობა სიხდიან რომ აი რა ვაშკაცი და როგორ გააკეთე და აი ყოჩაღ და არა ბატონო, ამაზე მადლობა არ უნდა გითხრათ. ჩვენ ვალდებული ვართ პოლიტიკოსები, ასე მოიქცეთ. ჩვენ ვალდებული ვართ თქვენს გამო თავი გავწიროთ, ციხეში ჩავჯდეთ, კიდევაც დავიხოცოთ, კიდევაც ვეწამოთ. ეს არის პოლიტიკოსის ფუნქცია. ყურავის დაუძველებია. ყურავის დაუძველებია პოლიტიკოსობა. აი ხომ მოაწერეს ხელი. მოდი ჩამოუყვეთ რესპუბლიკელების სალომე სამადაშვილი, მაგალითად ხაზარაძე ჯაფარიძის მიღმა, გიორგი ვაშაძე, ზურა ჯაფარიძე. ანუ ადამიანი ვინმე არ გამომჩეს ახლა უცებ ტვინი ამერია. ანუ ადამიანებმა ხომ ხელი მე კიდე დავით ბაქრაძე, მე მეორე დღეს მივიდნენ არმაზ ახვლედიანმა მოაწერა ხელი გრიგოლ ვაშაძე. მე ძალიან ძალიან გულგატეხილი ვარ. ანუ ყველა ეს ადამიანი ახლა როგორ გინდა? ინგა ძალიან გულგატეხილი ვარ, იმიტომ რომ აი ერთობლივი ერთობლივი მუშაობის პროცესში ძალიან კარგი შტაბეჭდილებები შემექმნა ადამიანებზე. ჩავთვალე რომ დამეგობრდით კიდეც, ბევრი საერთო რომ მეგობრდით, ვერ წარმოვიდგენდი ამას. მე რომ ვნახე ეს მეგობრები ევროკავშირში ხელმოწერის ცერემონიალზე, აი მერჩივნა რომ თქვათ პოლიტიკაში არ ყოფილიყავი, მერჩივნა რომ აი ხო არის სიმღერა, კარგი იყო არ გამეცან თავიდან, თქვა ის კაი შტაბიჭდილება არ მქონიყო. აი ძალიან წუხვარ, შევდივარ მათ მდგომარეობაში ახლა, ჩემნაირი აწყვეტილი ვერ იქნება ყველა და ვერც მოთხოვა ამას, მაგრამ თქვენ ერთი რამ იცოდეთ მეგობრებო. ახლა ჩემზე არ გეუბნებით, ანაირჩიეთ პარლამენტში პოლიტიკოსები, ამორჩეველს მიუმართავ. ან თქვენ არ ახართ დამოუკიდებელი სახელმწიფო ზღირსები და ჯობია იყოთ რომელიმე დიდი იმპერიის თამოყარე პროვინცია, ვიდრე აი ესეთი უთავ მოყარეო, აი ესეთი ძალახში ნატრევი, აი ესეთი ნარკომანებზე ხმის მიმცემი, აი ესეთი კორუმპირებულების მხარდამჭერი, აი ესეთი ოლიგარქების მომყვანის სახელი გერკვათ თელ სოფლიოში და ნუ იქნებით ნუ რა ვისიმეძე რომ ის საფრანგეთი დაგეხმარება, ამორჩევეს რა თქმა უნდა. ანუ მეც მომმართათ? გარკვეულწილად თქვენს. მაგრამ მე არ გეთახმებით, უყურეთ რა. შეგიძლიათ არ დამეთახოთ. კი ბატონო, ბატონო. ხო და ერთ წუთს დავამთავრო ბინგა. ნუ ვიქნებით საფრანგეთის, გერმანიის, თავიანთი პრობლემები აქვთ მათ. ამერიკის იმედზე. ნუ ვიქნებით, ჩვენი თავის იმედზე ვიყოთ, ერთმანეთს ნუ უღალატებთ, ერთმანეთის გვერდში ვიდგეთ და საქართველოს ვერავინ და ვერაფერი ვერ მოერევა, აი რა აქტუალურია. ვითეს ყმაწვილი საქართველოს ასე მცირია, საქართველოსაც ვითამ ყმაწვილს ასე ყიდიან. საფრანგეთს ფთხოვოთ გვიშველისო, სასაცილოა. შენი ვახტანგი ლუდოვიკოს ფეხზე ყიდია, ხო გიტყრეს მუხრა მაჭვარიანმა. რატო არ გვინდა გავიგოთ ელემენტარული ჭეშმარიტება, რომ შვენ როგორც გტკივა გული ერთმანეთზე და მამულზე ისე არავის არ ასკვიდებს, არც უნდა ასკვიდოს. იმას ხო და იმ ადამიანების გულწრფელობაში რატო გეპარებათ ეჭვით? იმიტომ რომ ეს ხალხი ჯერ მემღალატობს უკვე მრავალი წელია და სთulis ჩემი სახლის აგურებს, როცა ქვეყანა გაუძიდეს ოფშორებში და სთulis ჩემს ხელფას. ეხლა ხო დამშვიდით ხელფას ხო არ ვიღებ? აგერ ხელფას ირჩევა ბიძნევანიშვილს და პაპუაშვილებს და თალაკვაძებს და მინერებს. ხო დამშვიდით. აგაშენა ღმერთმა აი ესეთი გზით იარა და იცხორე და ნახავ თქვენ რა კატასტროფაში შეხვალთ. აგერ გიზივართ წინ ცოცხალი ამომჩეველი ერთ-ერთი
საკუთარ თავს ჩავხედოთ კარგად, საკუთარ შემოხაზულ ბიულეტინი გავიხსენოთ და საკუთარი აი ბოროტის ზრახვები, რომელიც აი ან ანგარებითი ზრახვები არჩევნების წინ როგაცხობს, თუმცა ვიმორებ თქვენაირი უცხოელი ამომრჩეველი ბევრია. აი მე გეტყვით, როცა ამომრჩეველზე ვლაპარაკობთ, ხო ბატონო? რა განაპირობებს ხო ჩემნაირი კატეგორიის იყო, როცა ჩვენ გვიჭერდით ხარს, ჩვენ რო გვიჭერდით ხარს, მაშინ ქვეყნის საქმე კარგად იყო, მაშინ მივაღწიეთ ზუსტად უფოს საშუალო განათლებას, მაშინ გადავარჩინეთ ბაღები, მაშინ შემოვიდეთ უფოს სასწრაფო დახმარება, მაშინ შევამციდეთ დენის ტარიფი. აი როცა გვიჭერდით ხარ, არ დაგვიჭერდეთ ხარი, აი დაახლოებით აი კახეთში ცია ვირმა პავლო მოაძრო, იმდენი სხვას არ აკრა, რამდენი თავის თავსაო. აი ესე დაემართა ამ ხალხს, ვინც ხარს არ გვიჭერდეთ. მე ძი ხალხის ნაწილი ვარ და აი გეთხოვეთ რა, რა მინდა რომ გითხრათ. როდესაც თქვენ ამბობთ რომ ეს იყო მოღალატეობა, გიждები თქვენ. მოღალატეობრივი ნაბიჯია სუდაო. აი გეთხოვეთ რა. ამაში ორი აზრი არ არის. იმიტომ რომ ჭიბზე იყო საქმე მიყვანილი. ბოლო შანსი სამხაროში ბოლო შანსი არ არსებობს. აღარ დაიდებოდა არანაირი. რა ბოლო შანსი? ბოლო შანსი იყო კელი დეგნანისთვის და მისი პატრონებისათვის ვაშინგტონში, რომლებსაც ბიზნეს ივანიშვილისგან ფულები აქვს დაღებული ლობისტურ კამპანიებს. ეს ოფიციალურად დაფიქსირებული და ოფიციალურად კიდე ის მაღალი აღლაყუდა ელჩი როერ დააქვს კეისით ის დიპლომატი, მილიონები დიპლომატი. აი ეს იყო მაგათთვის ბოლო შანსი. ან უნდა შეენარჩუნებინათ ივანიშვილის დანაშაულებრივი ქართულ ოცნება და პაპუაშვილი დინარაზე, თალაკვაზე, გომელაურ და რა ვიცი ლილუაშვილები. ან თავრდებოდა მათ საქმე, ახლა დაინიშნებოდა რამდენიმე დღეში ნულანდი, ქალბატონ ნულანდი ხო გახსოვთ, კიევში რევოლუციაზე რო ურიგებდა პეჩენიებს იქ აჯანყებულებს, ა მაგარი ხალი ძალიან ჩვენ ზონაზე, ყველაფერი იქნებოდა კარგად. ბატონ შავა, ერთი კითხვა. აი ეს გააკეთე სამა და აი თქვენ როგორ წაიკითხეთ? დააკარგეს შანსი ქვეყანას და ახლა ახლიდან უნდა სიზიფესავი დავიწყოთ ისე რომ ლოდის აგორება ფაზე. მე გეტყვით ჩემს პოზიციას, არც ამ სიტკმა არ გამიჭირდება, მე ყოველთვის ღიად ვამბობ ხოლმე, რასაც ფიქრობ. აი უყურეთ, მე მომხრე არ ვიყავი არასოდეს ბოიკოტის. მე მიუხედავად იმისა, რომ არა, სხვა რამეს გეუბნები, დამთავრებული არ მიღირსა შესვლა. ერთი სულ მოკრო პარლამენტში შევიდა და ეს იყოვი, რასაც აქვს საუბრობ, იქ თქვა და კანონებში გაატარა, მაგრამ ეხლა იქ რო შევიდე იმ პარლამენტში იმ პირდაღებული კრიმინალი 50 მილიონერის წინაშე, რა კანონი უნდა მიიღო? როგორ უნდა მიიღო კანონი პენსიების გაზრდაზე? როგორ შეონცირო ტარიფები, იმიტომ რომ დააკლებათ მე შემოსავლებში? როგორ გაუმატო პენსიებს? როგორ გავზარდო ფინანსურ დახმარებას სკოლებზე? როგორ შემოიღო უფასო უმაღლესი განათლება? იქ ხედავ ბანდიტები და ეს ფული მე აქვს სახში. ამიტომ მეკენ უნდა გავყაროთ ციხლის კვრით და მოვიდეს იქ სახალხო წარმომადგენლობა. ოღონდ არა მათზე უარესი, ნარკომანები და პედოფილები. შემიძლია რომ დავასრულო? ანუ ეხლა გეტყვით რა, დამავიწყდა უნდა კონდო. დამავიწყდა რა ვამბობდი? რო ტრაბახობთ რო დიდი საქართველოს ვიყავით და აღმაშენებელი ყავდა და თამარი ყავდა, აი ასეთი მოქალაქეები არ ყავდა და იმიტომ იყოს დიდი საქართველოს. ის მეფე კონცენტრაცია იყო. მე ვარ მე ეგეთი მოქალაქე, მე შემომხედეთ. ბატონო შალვა, უყურეთ რისი თქმა მინდა დამავიწყდეთ. არა 8% რო ნარკომანებს მისცემს ხმის ხმას. ქალაქს რა პერსპექტივა უნდა ქონდეს? მათქმევინეთ ეს ბიჭები არაფერს შუაში არ არის, სხვა თუ თით დამასრულებინეთ. აი რისი თქმა მინდა რომ დავიწყე ბოიკოტის წინააღმდეგი ვიყავით, ხო? და ძალიან გამიხარდებოდა თუ კი შეთანხმება დაიდებდა და მე არ მქონია პერსპექტივა. მე წინააღმდეგი ვიყავით ბოიკოტის წინააღმდეგი. ეს ბოიკოტი შეთანხმება, როდესაც გაფორმდა, მე ძალიანაც მომხრე ვიყავი რომ გაფორმებულიყო, მაგრამ უყურეთ რა ხდება. ჩემთვის, როგორც ერთი ადამიანისთვის, ამომრჩევლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ჩემი ქვეყანა არ მოწყვეტილიყო თქვა დასავლურ ორბიტას და დამასრულებინა. ახლა ხარ მოწყვეტილი ინგა, ახლა სხვა რამეს გეუბნები? ახლა ხარ კელი დეგრამის და იმის რა ქვია პრორუსული ევროკავშირის კიდე. ანუ მაგრამ როდესაც მე აღმოვაჩინე რომ თურმე ამ შეთანხმებით ამნისტიით უნდა გამოვიდეს კაცი, რომელიც მე მიმაჩნია რომ არის პოლიტპატიმარი, ეს არის ნიკა მელია, ვერასოდეს ვერავინ ვერ გადამაფიქრებს, ვერ შემაცვლევინებს ამ პოზიციას რომ ნიკა არ არის პოლიტპატიმარი. მელი არის პოლიტპატიმარი და როცა მე წავიკითხე რომ ეს ადამიანი შეიძლება გამოვიდეს ამნისტიით, რომელიც შეიძლება შეეხოთ აი იმ ავაზაკებს, ვინც თვალები დათხარეს აიქ მდგომ
ახალგაზრდებს, აი მაშინ უკვე გამიჩნდა ასეთი პრეტენზია, ჯერ რომ გაგვერკვიათქო, როგორ გამოვიდოდა, რა გზით გამოვიდოდა მელია ციხიდან და მერე რომ დადებულიყო ეს შეთანხმება, იყო თუ არა ამის შანსი. ეხლა მინდა რომ თქვენ და ვისაუბროთ. ამის გარეშე როგორ შეიძლებოდა რამაზე ხელის მოწერა, ინგა? აი მე მაგალითად მართლა გულწრფელად გეტყვით, გარდა იმისა რომ მასთან ძალიან მეგობრობ, შიგნიდან ვარ დარწმუნებული ერთი რიგითი მოქალაქე, რომ ეს ადამიანი არანაირად არ შეიძლება დღეს იჯდეს ციხეში, მაშინ როცა თვალების დამთხრელები არ შეხედან ციხეში, მაგრამ ეს ამნისტია როგორც აღმოჩნდა შეეხება ყველას. ეხლა მე თქვენ მითხარით, ამის მიუხედავად, ჩემი ამ პოზიციის მიუხედავად, კონდა კი სხვა გამოსავალი ოპოზიციას გეკითხებით რატომ? დღევანდელი განცხადებები ევროპარლამენტარების ვიოლა ფონ კრამონ იგნებავთ, იგივე ამერიკის შეერთებული შტატების და ასე შემდეგ, რომლებიც ამბობენ რომ ნიკა მელიას პირადი გადაწყვეტილება დატოვებს თუ არა ციხესო, არისო, გირაო, ვიოლა ფონ კრამონი ამბობდა, არის ამის შანსი. სხვა შანსი კონდა კი ოპოზიციას, რომელსაც მეც მხარს უჭერდი, რომ ხელმოწერა და შეთანხმება უნდა შეგვიძლია. ინგა, მე ხო მოგახსენე და ვიმეორებ, არ მიყვარს ჩემი ნათქვამების გამეორება და არც ხვის ნათქვამის, მაგრამ ახლა იძულებული ვარ. ერთი თვე საკმარისი გახლდათ გაგვეძლო აი ამ ნერვების ომისათვის და გაგვეგრძელებინა მოლაპარაკებები და ივანიშვილს უკვე დაემუქრებოდნენ რეალური სანქციებით და შეშინებული ივანიშვილი დანიშნავდა ახალ არჩევნებს და გამოუშვებდა ნიკა მელიას. აქვე მოგახსენებთ, რომ ნიკა მელია ციხეში ჩაჯდა იმისთვის კი არა, რომ ამ ინსტიტუტით გამოსულიყო, ან შეწყალებით, ან თქვა სხვა მოტივირებით, ან მითუმეტეს გირაუთი. ციხეში ჩაჯდა იმიტომ, რომ დანიშნულიყო ახალი არჩევნები და ამ ხელისუფლების შეცვლა დაწყებულიყო რეალურად და გამოსულიყო როგორც ღირსეული ლიდერი. ღირსეული ლიდერი სადაც არის, მაგრამ როდესაც მის მაგივრად ვაჭრობენ და ათანაბრებენ დამბრბევებთან, ანტისაკუპაციო აქციის წარმოუდგენლად გამოჩენილ მოღვაწეს ათანაბრებენ. ეს ნიშნავს იმას, რომ ჯერ ერთი კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის მონაწილეების გამართლება გინდა და თვალები არ დაუთხრია ჰიტლერსაც კი საკონცენტრაციო აი გაზის კამერაში შეყვანეს წინ თვალებიანი შეყავდათ. ამათ თვალების დათხრა დაიწყეს დამიზნებით. და მეორე, ამით ახალისებ სპეცრაზმებს მომავალში, რომ გააკეთონ იგივე და უარესი იმ იმედით, რომ ოდესმე მიიღებენ ამინისტიას. ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ხვდებით აკრადებს. აი მაგალითად ძალიან მალე მაბადია პოლიტიკოსები ახარია მოაღებს პირს და იტყვის, რომ ივანიშვილმა გასცეს ბრძანება აუცილებლად, ეჭვარ შეგეპაროთ. ამიტომ ამისთვისაც ამზადებენ ნიადაგს, ანუ ერთი გასროლის უნდათ რამდენიმე კურდღელი მოკლან თავენ. ბატონო შალვა, რაღაც მინდა რომ მოკლავ. აი უყურეთ იგივე წეგან ვიზეთ შაუბრობდით ხაზარაძე, ანუ ლელო, იგივე რესპუბლიკელები მაგალითად თამარ კორძაია, სხვები, ყველა ოპოზიციონერი ამბობს, რომ პარლამენტი მანამდე არ შევლენ, სანამ ნიკა მელია არ დატოვებს ციხეს. და ამ შემთხვევაში მახსენება საათაშვილის ნაკვამი, მანამდე არ უნდა შევიდეთ ინგა, სანამ არ დაინიშნება ახალი საპარლამენტო არჩევნები. ნიკა მელია იმიტომ წავიდა ციხეში, რომ ახალი საპარლამენტო არჩევნები დაიწყოს. საკუთარ პარტიას, რომ ნიკა რომ ციხიდან გამოვა, მე ხელი უნდა მოაწერო. ჩააგდეს გამოვალ მდგომარეობაში, ის დადგა საფრთხის წინაშე, რომ აკიდებიყო ექსტრემისტის იმიჯი, რომ აი პარტიას არ უშვებს პარლამენტში. და გააკეთე ადეკვატური განცხადება, ეხლა ამას საშუალო დონის პოლიტიკოსს მიხვდებოდა. სააკაშვილიზე არ არის საქმე. სააკაშვილის ეპოქა იყო და წავიდა. ეხლა ჩვენ უნდა ვშოთ მყობადი, სხვა ეპოქა დგება, მოვიდნენ აგერ ახალი ლიდერები ყველგან და მათ შორის სააკაშვილის პარტიაში. შესაბამისად ახალი გამოწვევებია, ამიტომ ჩვენ უნდა ჩვენ ხალხს რა სტკივა და ჩვენ ქვეყანას რა ჭირდება მომავალში, ამაზე უნდა ვიფიქროთ და რა იმაზე, რომელიც მოაწონოთ თავი ჩვენი მახვილი სიტყვაობით, დიპლომატიური დახვეწილი ფაქიზი მანერები და სხვადასხვა სისულელები და მითუმეტეს დოკუმენტს, რომელიც მოღალატეობრივია, ხელი მოაწეროთ. აი ესეთი ეშმაკები უნდა განვაგდოთ ჩვენიდან და მე დამერწმუნდეთ, რომ მთელი მსოფლიო ჩვენ გვერდზე დადგება და ჩვენი ხალხის ინტერესები იქნება რეალიზებული და განხორციელებული და არ ვიქნებით მსოფლიოს დასაცინი სუპერ მარკეტის ქურდებად გადაქცეული გერმანიაში კარტოფილის სათხელად გაშვებული ერი. მადლობა, ერთი კითხვა მინდა კიდევ რომ დაგესვათ. აი ნიკასთან დაკავშირებით, მე გეტყვით კიდევ ერთხელ, აი ძალიან ღიად ვამბობ,
კიდევ ერთხელ მოვიკითხავ ეკრანიდან ნიკას პირდაპირი ეთერიდან და ვიყავი ხო მე უტანე ხაჭაპურები მოვიანები ვიცი გნახეთ კალათით მისული და ნიკას მინდა უთხრა რომ მე მესმის მისი მე მესმის მისი ნერვიულობის და მე ძალიან ჩემზე ძალიან იმოქმედა როგორც ადამიანზე მისმა ამ ფრაზამ დათო ჭიჭინაძემ ჩამიგდო იმ დღეს მისი გამოგზავნილი წერილი რომელიც ადვოკატმა ჩაუგდო მის პარტნიორებს რომ ჯოხივით გადამტეხეთო ხმელი ჯოხივითო და მე მესმის ნიკასი და მინდა რომ მას გაძლება უსურვო იცით რატომ არანაირი შტურმი და არანაირი სახელმწიფოზე შეტევა ნიკა მელიას მხრიდან არ ყოფილა მაგრამ აი ახლა მინდა იგივე მელიას თემაზე დავსვა კითხვა როდესაც ევროკავშირი აცხადებს რომ არის მზად გადაიხადოს გირაო და ასე გამოიყვანოს მელია ეს იქნებოდა თუ არა ნიკა მელიას თანხმობის შემთხვევაში მისი პოლიტპატიმრობის პირდაპირი აღიარება იმიტომ რომ აი მე დამიჭირეს მე არ ვიხდი გირაოს ევროკავშირი იხდის ჩემს მაგივრად გირაოს გამოვდივარ და ვამბობ ა ვიღავი თუ არ ვიღავი პოლიტპატიმარი მას რატომ გადაიხდი და ევროკავშირი ჩემს გადასახდელ გირაოს ეს ხომ არ იყო ყველაზე რეალური გზა რომ ნიკა გამოსულიყო ციხიდან და მართლა როგორც პოლიტპატიმარი ისე გამოვიდოდა თუ კი ევროკავშირი იხდის გირაოს ეს ხომ პირდაპირი აღიარებაა რომ ადამიანი პოლიტიკური მიზეზით ძის ციხეში და მე ვიხდი როგორც ევროკავშირი არა ინგა ბოდის მოხდით ვერ დაგეთანხმები ამ ნაწილში ევროკავშირისგან გირაოს გადახთაზე სურვილის გამოთქმა ეს კიდევ ერთხელ ნიშნავს იმას რომ აი რა წერან ლექსში ვთქვი შენი ვახტანგი ლუდოვიკოს ფეხზეც კიდია ევროკავშირს უყვარს და მოსწონს ფულიანი ოლიგარქია საქართველოში და აი ეს პიროვნებები ვინც ამას აცხადებენ სამარცხვინო რამეს ევროპისათვის ევროკავშირისათვის ისე დაჩმორდა ევროკავშირი რომ პუტინის ოლიგარქებს დერიპასკას და ალიშერ უსმანოვის ძმაკაც და დამარბეველს და ტირანს რომლის ოჯახიც დამარბეულად გადაიქცა ოჯახის წევრებიც კი ხო? იმას იმაშურება, რა ქვია, ხელს უწყობს იმაში, რომ გირაო შეიტანოს პოლიტიკური პატრონი. არა, რა, აქ ევროკავშირის პოზიცია გასაკეთებია, რომ ქვეყანა კრიზისში და რომ გამოიყვანოს და ამით ხო ნიკას პოლიტპატიმრობისა ევროკავშირის პოლიტიკური ელიტა, იმიტომ რომ ეს კაცი არიგებს ქთამებს სხვილი ტრანსნაციონალური კორპორაციების მეშვეობით. ეხლა იმ Daimler Chrysler-ში რო აქციები აქვს ჩადებული ევროკავშირის ადანაშაულებთ, რომ რა თქმა უნდა, ადანაშაულებს რომელია? რით არის უკეთესი? 10 კაც ლუკაშენკოს გარემოცვლიდან და ლუკაშენკოს ლუკაშენკო სანქციები დაუწესა, რამდენიმე ხნის წინ. რით არის უკეთესი ლუკაშენკოზე? რატო აქვს სანქციები აბრამოვიჩს, დერიპასკას, ალიშერ უსმანოვს, იმას რა ქვია, ჰაიდამაკს? რატო აქვს სანქციები ევროკავშირიდან? რა დააშავეს ივანიშვილიზე მეტი? რა დააშავეს იმათ? ივანიშვილი სუპერ დამნაშავია რუსული ოლიგარქიიდან. მან მოახდინა ქვეყნის პოლიტიკური ოკუპაცია. მან პუტინს მიუტანა იმათ რა ქვია, დესერტად საქართველოს და მაგიდაზე დაუდო, შემოაღობინა, გადაახაზინა, გადააჭრევინა, გაასწორებინა ბოლომდე ყველაფერი რაც უნდა პუტინ შენს ძინაამდე. ეს რაც ხდება ახლა გუშინას ტახტის ძირზე და დვანის შემოღობა განაახლეს. ეს უარესია ვიდრე თემურ ლენგის და იგივე რუსეთის ჯარების შემოსვლა ეროვნულ ფსიქოლოგიას, ეროვნულ თავმოყარებას კლავს, ქართველი კაცის დამოუკიდებლობას, ქართველი კაცის იმედ სახელმწიფოებაზე კლავს, ფსიქოლოგიური ოკუპაცია გაიკეთა ბიძინა ივანიშვილმა და ამ შემთხვევაში ევროკავშირი აქეთ რო სანქციებით ემუქრებოდეს და სანქციებს ადებდეს, ჰეუბნება რომ პოლიტპატიმრის ნაცვლად მე გადავიხდი გიროოს რომ შე როგორმე უკანალი სუფთა დაგჭეს, ისევე როგორც ბატონი მაკრონი ძალიან შეცდა, როდესაც მან მიანიჭა საპატიო ლეგიონერის წოდება რამდენიმე თვის უკან ბიძინა ივანიშვილს, მართალია მოქალაქეა საფრანგეთის, მართალია ეს მოქალაქეობა იყიდა ფრანგი კორუმპირებულების მეშვეობით, მაგრამ მათ უნდათ ივანიშვილთან მოკავშირეობა და საქართველოს უნდათ როგორც ტერიტორია, ესე არ გამოვა ბატონებო, აქ ხალხია და ეს ხალხი თავის სიტყვას ევროპის და კაცობრიობის ისტორიაში კიდევ იტყვის. ევროპის ელიტა, პოლიტელიტა, უნდა დროზე გონზე მოიგოს ის კალიურადიროა, ის მარინა, ის რუსი დეპუტატი ევროპარლამენტში. დღედაღამე რომ მოკვდა ივანიშვილის ხალხდამჭერი განცხადებების კეთებით, ის რუსი ხალბატონი პრიბალტიკელი ხმარი ყავს და იმის გვარზია, ხო იცით? შვიდ გზის ჩემპიონო ბადმინტონში. ეს არ არის საქართველოს ბადმინტონი, ხალბატონო მარინა. ეს ფულები რომ მოდის იქ, ადრე მოსკოვში მიდიოდა, აქედან წავკები, ახლა წავიდა იქ ევროპისაგენ და კიდე სხვაგან. საქართველოს არ არის ბადმინტონის მოედანი. თქვენი წინაპრები ხეებზე იცხდნენ, როცა ბიბლია ითარგმნებოდა აქ. სხვადასხვა ის გაითვალისწინეთ კარგად და ძალიან ბევრმა გაითვალისწინოს. ამიტომ მეგობრებო, ჩვენი ბედი არის ჩვენს ხელში. ნუ დაუშვებთ დაშვებულ შეცდომებს,
რისი გამოსწორება შეიძლება გამოასწოროთ, აი ახლა შეიკრიბოს პოლიტიკური სპექტრი, ვინც მოაწერა იქ ხელი და განაცხადონ, რომ არ შედიან პარლამენტში, თუ არ დაინიშნება ახალი არჩევნები და არ გამოვლენ პოლიტიკური პატიმრები. არა, ამბობერო სანამ ნიკა არ გამოვაცხინა. არა, მარტო ნიკა არა, ნიკა პოლიტიკური კრიზისი და პოლიტიკური პროცესი ნიკას დაჭერით კი არ შეიქმნა, ახალი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნით შეიქმნა. ამიტომ გამოაცხადეთ, რომ ეს ხელმოწერა არ განხორციელდება თუ არ გვითხრა ხელისუფლებამ კელდეგრანის და იმ ევროკავშირის შუამავლობით ახალი არჩევნების თარიღი. პირდაპირ თარიღი, ახალი არჩევნები გვინდა და არა მის ახლობელი რაღაცა. Ну, კარგი, ეხლა გიგა გამებუტა ბოკერი პლებისციტს არ დაუჭერე მხარი. Კარგი, ჯანდაბას იყოს პლებისციტი. იყოს პლებისციტი, ოღონდ ადგილობრივის გარეშე. დიდი მადლობა. გახვალთ თქვენ ამ ადგილობრივ არჩევნებზე მიიღებთ მონაწილეობა. ჯერ იმის არ იყოს, რა ქვია, ბავშვი არ დაბადებულა, აბრამ სარქმევდენო, ჯერ ეს კრიზისი ჩაოთაო და მოგრიხოთ კი ისე ამ ბანდაზე მე ვიფიქრო. რა დაგლანძღეთ ბატონო შალო. დელი ამორჩეველი, მადლობა თქვენ რომ მიყავით. ყოველთვის მიყვარდა ბატონო ქცევი. დიდი მადლობა, ასევე ჩვენი ურთიერთობა ითვლის მრავალ წელს სატელევიზიო და დიდი მადლობა რომ მიყავით ჩემი სტუმარი და აი